თეგეტა მოტორსის უჩვეულო ექსპერიმენტის კითხვა მარტივად დაისმის. რა ხდება მაშინ, როცა ზამთარში ზაფხულის საბურავებს ვირჩევთ და მოყინულ გზაზე გვიწევს დამუხრუჭება? თქვენს წინაშეა ზამთრის საბურავი, რბილი და ელასტიური ზედაპირით, რომელიც ამცირებს სამუხრუჭე მანძილს და მოცურების რისკს. ეს კი ზაფხულის საბურავია და სახიფათო გზებზე მოჭიდება მისი ძლიერი მხარე არ არის. თუმცა მოდით მოვლენებს ნუ გავასწრებთ. ექსპერიმენტს ორი მთავარი გმირი ყავს. ერთ-ერთი მათგანი თავდაჯერებული, პრაქტიკული და წინდახედულია. შესაბამისად ზამთრის საბურავს ირჩევს. მეორე კი გამოუსწორებელი ოპტიმისტი ფიქრობს, რომ ზაფხულის საბურავიც გაუძლებს ამ გამოცდას. მაშ ასე, ყველაფერი მზადაა. სტარტი! ზამთრის საბურავი სიტუაციას მართავს და მყისიერად ამუხრუჭებს. ზაფხულის საბურავი კი მოყინულ ზედაპირზე მარტივად კარგავს კონტროლს, აგვიანებს გაჩერებას და სრიალებს. შედეგად გვყავს გამარჯვებული, რომელმაც იცის, რომ ზამთრის გზაზე უსაფრთხოება სწორად შერჩეული საბურავით იწყება. გადააგორე ზამთარი ზამთრის საბურავებით.